Madlut, Drew Ramden, Mox Rois. Susar is Shadesleva, it was Kaudon Tazumare, Sudomis Tazumare, Edgar Otsnevatsky Gakta, Chemiro, Amtemaze, I am Tribunda, Mesa Ugrada, Didimolodinim Konda. Echa, Isrom, Kavaton, Meka Beseliam, Witkarum, Atka Tagwana Musaro, Kargitra. Da Amaze, ჩვენ გავჩერდებით და მართლა კარგი თრას ვიზავთ. Ასე მარტივად ეს საქმე არ დამთავრდება. Რა თქმა უნდა, დღეს ახლა ბევრი კითხვები ისმება, ბევრი შეუსაბამობა ისმის, მაგრამ მე არც იმის ილუზია მაქვს, რომ ამ კანონპროექტს ზვავივით რომ მოემართება პარლამენტში და წინ გადაუდგებით და უმცირესობა შევაჩერებთ, ვიცი რომ გავა ეს პირველი მოსმენითაც, მეორეთ და მესამეთაც. Მიზანი ამ შემთხვევაში არის სხვა რამე და მადლობა რეგლამენტს. Რო ამ საშუალებას მაძლევს რომ აი ამ ტრიბუნიდან კარგად დავამახსოვრო ჩვენს საზოგადოებას ჩვენს ხალხს რომ აგერ უკვე მეხუთე თვეა იუსტიციის მინისტრი ქალბატონ თია წულუკიანი შეუსაბამო ამ თანამდებობისთვის შეუსაბამო დიპლომით არის გამწესებული იუსტიციის მინისტრის თანამდებობაზე ამ ყველაფერს შეიძლება ერთგვარად კოდური სახელწოდებაც კი დავარქვათ ამ კანონპროექტს რიგითი წურუკიანის გადასარჩენად და ამ შემთხვევაში ბატონი კოვამოგვიულინა ტომ ჰენქსის პერსონაჟის როლში, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად. ხუთი თვე ქალბატონი თია არის უკანონო. ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. აგიხსნით რატომ? ეს ჩემი აკვიატება არ არის, ახლა არ ვარ მე იურისტი და იდეა საიდანაც გაჩნდა პირველ წყარო არის თავად ქალბატონი თია წურუკიანი. Საიდანაც უბრალოდ დამება და შეკითხვა რომ მართლა იურისტია ეს ადამიანი თუ არა მეთქი. Უმაღლესი იურიდიული განათლება. Ეს არის ის მოთხოვნა, რომელსაც კანონი პროკურატურის შესახებ, რასაც ცვლით ახლა, პრაქტიკულად უყენებს ამ თანამდებობის პირს. ქალბატონმა თეატრულოგიანმა მიუხედავად იმისა, რომ ნახეთ უამრავ ლამაზ-ლამაზ ჩარჩოში ჩასული სერტიფიკატები, დიპლომები ძალიან პატივსაცემი. ძალიან დიდი ცოდნის დამადასტურებელი, ძალიან კომპეტენციის, მაგრამ სხვა სფეროს და არა უმაღლესი იურიდიულ განათლებას. დღესაც იყო აქ უმაღლესი იურიდიულ განათლებაზე საუბარი. Თუ ვინმე მეტყვის, რომ ადამიანს ფაქტს ვამბობ და არა ჩემ მოგონი რაღაცას. Თუ ვინმე ამ დარბაზში მეტყვის, რომ ადამიანს, რომელსაც ცხოვრებაში დაბადებიდან დღემდე არ უსწავლია სისხლის სამართალი არც ერთ უმაღლესში, არც ერთ სასწავლებელში და მას აქვს უმაღლესი იურიდიული განათლება, ახლა გამორთავ მიკროფონს, დაუჯდები და ცხოვრებაში გვარს აღარ ვახსენებ, საერთოდ არათუ სახელსა და გვარს. Ასეთი რამე არ არსებობს და ასეთი რამე არ მომხდარა. Ამას ჰაერზე არ გეუბნები. Ჩვენ მივწერეთ იუსტიციის სამინისტროს და პროკურატურას წერილი. Მთელი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის მანძილზე კითხვა იყო ასეთი. Ვინმე არსებობდა ერთი პროკურორი მაინც დანიშნულ, რომელსაც არ ჰქონდა უმაღლესი იურიდიული განათლება. Პასუხი იყო მარტივი, რომ არა, ასეთ პროკურორი არ არსებობდა. Გიოცავ პრემიერა გვაქვს პირველი უდიპლომო იუსტიციის მინისტრი გვაქვს შეუსაბამო დიპლომით, თორე დიპლომები რომ აქვს და ჩემზე გაცილებით კარგი დიპლომი რომ აქვს. Ჩემი უნივერსიტეტის დიპლომზე უფრო მაღალია, ვთქვათ, რანგის, უფრო სხვა ქვეყნის, ეს გასაგებია. Უამრავი მაშველი გოლები ნახეთ თელა პერიოდში. Საერთო დანაც კი ძალიან კარგად შეფუთული დიპლომატიური ასე ვთქვათ დახმარების ხელი გამოუწოდეს ქალბატონ თიას, რაც აბსოლუტურად გასაგები იყო ახლა და მისაგები იქ ზედმეტი და არაობიექტური ქალბატონ თავჟავა თუ შეიძლება რომ ქალბატონი ეკა რომ შემეშვას ჯერეთი არსებობს ამ ქვეყანაში მარტივი წესი ნებისმიერ უმაღლეს განათლებას რომელსაც ადამიანი საზღვარგარეთ გადის ჩვენმა განათლების სამინისტრომ უნდა გაატაროს ამას გარკვეული პროცედურა არსებობს რომ ის განათლება ჩვენ ქვეყანაში რაც ითარგმნება რა კვალიფიკაცია ეს რას ანიჭებს და ასე შემდეგ ეს წესი დარღვეული აქვს ამის მოვალეობა და ვალდებულება აქვს ქალბატონ თიაწულუკიანს ამ შემთხვევაში არ მიმართა განათლების სამინისტროს რომ მისი სერტიფიკატები რომელშიც გამართული ფრანგული წერია რომ ის არის ადმინისტრების მენეჯერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და არანაირად მას არ აქვს არსად უმაღლესი იურიდიული განათლება და თუნდაც მიემართა სამინისტროსთვის და მათ ეთქვათ რომ ეს არის უმაღლესი განათლება თუ არ არის უმაღლესი განათლება მაგრამ ყველამ იცოდეთ ჩემო მეგობრებო ჩემო ტელემაყურებლებო საზოგადოებაო მოხდა ისე რომ აი ეგეთ შეცდომა დაგვემართა ჩვენი შეცდომაც არის
Batalia, ჩვენ არ მივეცით ხმა უმცირესობა, სხვა მოსაზრებების გამო, მაგრამ გულწრფელები რო ვიხოთ, არც კი გვიფიქრი ამაზე, მართლა და პარლამენტის შეცდომაც არის, რომ ასეთი მოთხოვნა და კანონის ეს მოთხოვნა გამოგვჩა. Მე მესმის ამ უხერხულობის, ძალით რომ არავის გაუკეთებია ეს და რაღაცა ისეთ გაუგებრობა რომ არის, მესმის, მაგრამ იმისაც მესმის, თვითონ რომ იცოდა, იმიტომ მოხდა ამ კანონის ინიცირება, კანონპროექტის ინიცირება. Სხვა რამ ეს ვამბობ. მე მესმის ისიც რომ ხა ქალბატონმა თეატრულიკიანმა დანიშნა ბატონი კვილაშვილი. კვილაშვილმა დანიშნა ბევრი პროკურორები. პროკურორებმა აწარმოეს ამდენი ხნის განმავლობაში ამდენი საქმეები. ქალბატონ თეატრულიკიანის დიპლომის საკითხი რომ სიმართლე თქვათ ახლა ყველამ ჩამოიქცა მთელი სისტემა ვეღარ მოვაბა თავს ვერაფერს. Მაგის ილუზია არ აქვს. ახლა ამაზე წამსვლელები არ ვიცი, თქვენ კი არა, არ ვიცი, ვინ იქნებოდა. ძალიან რთულ უხერხულ სიტუაციაში შევედით. ჩემი მიზანიც ეგ არის, ხო ვიცი რომ ამას ხელს ვეღარ შეუშვი. Убралот მინდა საზოგადოებამ კარგად დაიმახსოვროთ, კარგად გვახსოვდეს რომ ქალბატონ თეატრულიკიანი დაახლოებით 5 თვე ნახევარი უკანონოდ იკავებს იმ სავარძელს სადაც ბრძანდება. ახლა შემოვა ეს კანონი, მივიღებთ ამ კანონს, მიიღებენ ამ კანონს, გამოსწორდება ეს დარგობა, ბევრი გაუგებრობა წარმოიშობა, რომელზეც ჩემი კოლეგა ატონი ვაშაძე საუბრობდა აქ. Მაგრამ ნუ ყველაფერი ჩასწორდება და გასწორდება, მაგრამ ეს პერიოდი ძალიან, ასე ვთქვათ, დასამახსოვრებელი იქნება ჩვენთვის. Კიდევ ერთი ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხია ამ ყველაფერთან დაკავშირებით. შესაძლებელი იყო რაღაცნაირად ალბათ რომ გარკვეულ კონსულტაციებით, გარკვეულ გულწრფელობით რაღაცნაირად თავი აგვერიდებინა ამ საერთო უხერხულობის შექმნის, მაგრამ არა, ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილებაა რომ ის უხერხულობა, რომელსაც უქმნის კანონი ქალბატონ თეატრულიკიანს, ეთქობა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. Რაღაცნაირად მოვაშოროთ მის ფუნქციებს და დავტოვოთ იმ დიპლომის ხარჯზე, რომელიც მას აქვს. ბატონმა კობამ აბსოლუტურად გულწრფელად დაადასტურა და ძალიან სწორადაც მიანიშნა, რომ ამ კანონის მიღების შემდეგ იუსტიციის მინისტრს დაჭირდებაო კითხვაზე დაჭირდება უმაღლესი იურიდიული განათლება. პასუხი არის ძალიან მარტივი. Არა, აღარ დაჭირდება და დღეს არის პროცესი, როდესაც ჩვენ ყველანი ერთად ბატონ კობას ხელმძღვანელობით ვართ მონაწილეები პროცესსა, რომელსაც ქვია რიგითი არა, მაგრამ მინისტრი წულუკიანის გადასარჩენად და ყველას გილოცავთ. Კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირი ილუზია არ მაქვს, რომ ამას შევეწინააღმდეგებით და რაღაცა შევცვლით. გადაწყვეტილება მიღებულია, თქვენი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წარმატებული, ძალიან განათლებული, კომპეტენტური ისეთი მინისტრი, რომლის სახელითაც კი მარგველაშვილს დავესესხები, საერთოდ საქართველო საფრანგეთმა გაიგო იმით, რომ საქართველოდან არის ქალბატონ თეატრულიკიანი და იქ უამრავი ფრაზები იყო კიდე, რომელსაც აქ აღარ შეგახსენებთ და აღარ მოგიყვებით. დღეს ვართ ვერ ვიტყვი ისტორიული, მაგრამ ერთ-ერთი ასეთი უხერხული პროცესის მონაწილეები და დამსწრეები, როდესაც ყველანი ერთად ხელს უწყობთ იმას, რომ ქალბატონ თეატრულიკიანს აღარ ქონდეს უხერხული სიტუაციები მის დიპლომთან დაკავშირებით. გილოცავთ უმრავლესობას, უმცირესობასაც ულოცავ, იმიტომ რომ როგორც იქნა შედგა ეს ფაქტი და ძალიან ღრმად და კარგად მემახსოვრება ყოველთვის და თითოეული საქმე, რომელსაც აცი უკვე ასე ვთქვათ ბრჭყალებში მაპატიეთ სიტყვის, მაგრამ გაправებული ქალბატონ თეატრულიკიანის თანამდებობა აღძრავს საქმეს, ვიღაცას დაიბარეს პროკურატურაში და ამ შემდეგ ჩვენ მომხრესაც, თქვენ მომხრესაც და ნეიტრალურ ადამიანსაც ყოველთვის ზოგი გაბედავს ამის თქმას და ზოგი ვერ გაბედავს, მაგრამ გულის სიღრმეში ყოველთვის გაახსენდა ეს დიდებული 5 თვე ნახევარი მისი უკანონო მინისტრობის ბრჭყალებში ბრწყინვალე პერიოდი. ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა ბედნიერები ვართ ხოლმე იმით, რომ აი ამ ტრიბუნაზე როგორც იქნა მოგვეცა საშუალება, რომ ის მარტივი ჭეშმარიტება, რომელიც ძალზედ მარტივია და მე ჩემს წარმოვიდგინე რაღაცნაირად რო ყოფილიყო ისე, რომ ბატონი კობადავითაშვილი სხვა პოზიციაზე ყოფილიყო ახლა. უფრო სწორად, ობიექტურ პოზიციაზე რა მაგრად დაასაბუთებდა, რომ ქალბატონ თეატრულიკიანი უკანონოდ იცოდა ამდენი ხანი იმ სავარძელზე. Ვადლობთ, მე ველოდიტარს გილოცავთ ამ კანონის მიღების შემდეგ კანონიერ იუსტიციის მინისტრს ღმერთმა სიკეთეში მოგახმაროთ ეს თანამდებობა მთავარი პროკურორის ფუნქციის გარეშე. ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით. დიდი მადლობა.